იკუ? რომელი საათია იკუ? ხომ არ იცი რა დროა? შენი დაჭერის დრო ხო არ არის? ბიჭო, ეს ყოფილშეყვარებულით რო აახიეთ ღარიბას ნაჩუქარი საათები, ეგ კარგი, მაგრამ ფულს რას უშვებით? ფულს 7 მილიონი დოლარი ამოვიღეთო სახლებიდანო ქეშად. როგორ დავაბრალოთ ეს ყველაფერი ეხლა ნაცებს? ნაცებმა ჩაუდეს? ნაცების მოპარული ფულია და მანდ უბრალოდ ამოვიდა? თუ ეგ ის თითო ლიტრი ბენზინიდან მოპარული თითო ლარია ნაცები რო იდებჯიდნენ ჯიბეში. თუ მიშას მოპარული მილიონებია, რომელსაც 13 წელია ეძებთ ვერ იპოვეთ და ბოლოს კოსტუმები და რედბულები რო დაუთვალეთ და არამიზნობრივ ხარჯვას მოპარაო რო დაარქვით. ეგ არის? არც ეგ არ არის. აბა რა ვქნათ? აა? და კიდე ერთი კითხვა მაქვს. ქრონოლოგიურად როგორ მიყვებით? ანუ ქრონოლოგიის მიხედვით აი ბახტაძეს და იმ მეორეს რა ერქვა კაცო, მოიცა დამავიწყდე გვარი. რა ერქვა მეორეს? კვირიკაშვილის ჯერი როდის დადგება?